მოგესალმებით ქალბატონებო ბატონებო, მივესალმები საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წევრებს, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს, მივესალმები საპარტიო წარმომადგენლებს, პატივცემულ ელჩებს, თბილისის მერს, პარტიის თავმჯდომარეს, თვითონ მეგობრებო. დღეს მსურს საზოგადოებას მთავრობის საქმიანობის 2021 წლის ანგარიში წარუდგინო და შევეხო იმ ძირითად საკითხებს, თუ რა დამხვდა, როდესაც პრემიერ-მინისტრის პოსტი დავიკავე, რისი გაკეთება შეუძელი ჩვენ ყველამ ერთად, რა სამომავლო გეგმები გვაქვს. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ხალხს. Მადლობა იმ ნდობისა და ერთგულებისთვის, რომელიც მათ გამოგვიცხადეს არჩევნებში. Ხალხი არის ძალაუფლებისა და ლეგიტიმაციის წყარო. Ამიტომ ჩვენ ხელისუფლებამ ეს მიღებული მანდატი ჩვენს მიერ გაკეთებული საქმით, ერთგულებითა და თავდადებით შექმნილი სიკეთეებით ხალხს უნდა დაუბრუნოთ. ქვეყნისა და ხალხის სამსახურში ყოფნა უდიდესი პატივია, მაგრამ ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა. Ამავდროულად ეს არის შესაძლებლობა იზრუნო ჩვენი ხალხისა და ქვეყნისთვის. Ეს არის შესაძლებლობა ბოლომდე დაიხარჯო, ერთგულად ემსახურო ჩვენს ქვეყანას, დაიცვა ჩვენი ქვეყნის ინტერესები, ჩვენი სარწმუნოება, ეკლესია, ოჯახის ინსტიტუტი და უკეთესობისკენ შეცვალო ჩვენი ხალხის ყოველდღიური ცხოვრება. Გაამჯობესო მათი მდგომარეობა და ხალხისთვის მოიტანო განვითარება და კეთილდღეობა. Ეს შესაძლებლობა და ამავდროულად ჩვენი ვალდებულებაა, მეგობრებო. ჩემთვის დიდი პატივია ვიყო ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი და იმ დიდ პოლიტიკურ გუნდთან ერთად გავუძღო მთავრობას, რომელიც იცავს პირველ რიგში ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი ხალხის ინტერესებს. ჩვენს სარწმუნოებას, ჩვენს ეკლესიას, ჩვენს ეროვნულ ფასეულობებს და რომლისთვისაც ადამიანი არის უმთავრესი ღირებულება. ჩვენ მთავარია ვართ ხელისუფლება, რომელიც ხალხის ნაწილია და ზუსტად იცის, რა გამოწვევებს წინაშე იმყოფება საზოგადოება. Გამოწვევები და პრობლემები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია ქვეყანაში. ოკუპაცია და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ქვეყნის გაერთიანება, უმუშევრობა და სიღარიბე, დესტრუქციული ძალების მიერ შექმნილი პოლარიზაცია და უამრავი სხვა პრობლემა, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს. Ამიტომ ამ გამოწვევებს ჩვენ ყველამ ერთად ერთიანი ძალისხმევით უნდა შემიხედოთ. Და ეს შესაძლებელია მხოლოდ სწორი ხედვით, გონივრული, პრაგმატული, ეროვნულ ინტერესებზე მორგებული პოლიტიკითა და შრომით. დაუღალავი შრომით. თავდადებული 24 საათიანი მუშაობა საჭირო იმისთვის, რომ ყველა ეს სირთულე, ყველა ეს პრობლემა გადავლახო და ქვეყანა და ხალხი გავიყვანო სამშვიდობოზე. ჩემი გამოსვლის დასაწყისში მოკლედ შევეხები იმას, თუ რა კიდევ რა გამოწვევებს წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა, როდესაც ჩვენმა გუნდმა წარმოადგინა პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. მოგესალმებით, რომ მთავრობის ჩაბარება კრიზისულ მომენტში მომიწია, როდესაც პოლიტიკური ტემპერატურა საკმაოდ მაღალ ნიშნულზე იყო ხელმურა დაწეული და დესტრუქციული ძალები სახელმწიფოზე შეტევას ცდილობდნენ. რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები საპარლამენტო საბოტარს ეწეოდნენ და ყველამ კარგად უნდა გაიგოს, რომ თუ სახელმწიფოს სახელმწიფოდ ყოფნის პრეტენზია აქვს, მან უმთავრესი პრინციპები უნდა დაიცვას. უნდა დაიცვას კანონის უზენაესობა და შეასრულოს ვალდებულებები. სამწუხაროდ, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, ზოგიერთი პოლიტიკოსები ამ პრინციპებს არ აღიარებდნენ. შესაბამისად, შეურაცხყოფდნენ ქართულ ხალხს და სახელმწიფო ინსტიტუტებს. ჩემს მიერ მთავრობის ჩაბარებისთანავე ამ პრინციპების მტკიცედ დაცვა დავიწყეთ და ქვეყანაში დავამყარეთ, დავაბრუნეთ წესრიგი და ყველას კუთვნილი ადგილი მიუჩინეთ. და ეს მომავალშიც ასე გაგრძელდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, არავის არ დაუხრით თავს, მაგრამ არც არავის უყურებს ზემოდან. საქართველო არის სუვერენული სახელმწიფო, რომელიც ჩვენს ამაყ და თავისუფლების მოყვარულ ხალხს ეკუთვნის. და ამას ყველამ სათანადო პატივი უნდა სცეს. ჩემი პრემიერ-მინისტრობის დროს
ჩემი პრემიერობის პირობებში არც ერთი მოქალაქე არ იდგება კანონზე მაღლა და არც ერთი მოქალაქე არ იდგება კანონზე დაბლა. Მაგრამ როცა საქმე ეხება კანონისა და კონსტიტუციის დაცვას, ჩვენ ნებართვას არავის შევეკითხებით. Კანონი ყოველთვის აღსრულდება. Მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც ოპოზიციამ რეფერენდუმად გამოაცხადა. Და წინა საარჩევნო პროცესში სიცრუის და ძალადობის მთელი რესურსი ჩადო. Რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს ანტისახელმწიფოებრივი ძალები სამოქალაქო დაპირისპირებასაც კი გეგმავდნენ. Თუმცა სახელმწიფო მოწოდების სიმაღლეზე იყო, არის და იქნება. Შესაბამის სამსახურებმა მაღალი პროფესიონალიზმი გამოავლინეს და მოსალოდნელი სისხლის ზღვრაც, მოსალოდნელი დესტაბილიზაცია საზოგადოებას თავიდან ავარიდეთ. ჩვენმა გუნდმა გამორჩეულად საქმიანი და მშვიდობიანი საარჩევნო კამპანია ჩაატარა, მოსახლეობას მასშტაბურ და ამოდროდ რეალისტური დროში გაწერილი გეგმები წარუდგინა და 63 მუნიციპალიტეტში დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. ქართულმა ხალხმა კიდევ ერთხელ გამოხატა მტკიცენება და საკუთარი არჩევანი დააფიქსირა, რომ ქვეყანა არასდროს დაბრუნდება ძალადობრივ, უსამართლო და მჩაგვრელ წარსულში. ქართული ოცნება არის ერთიანი და ძლიერი გუნდი, პატრიოტი და პროფესიონალ ადამიანებისგან შემდგარი ერთობა, რომელიც ხელისუფლებაში მესამე ვადით არის წარმოდგენილი და 2012 წლიდან მოყოლებული ხალხის ნდობას იმსახურებს. ჩვენ ვართ ის ძალა, რომელიც საქართველოს შეუქცევადი დემოკრატიული განვითარების მშვიდობისა და სტაბილურობის გარანტია. სამწუხაროდ პოლიტიკურთან ერთად მწვავე ეკონომიკური კრიზისიც დამხვდა, ამას ემატებოდა გლობალური პანდემია, რომელმაც მსოფლიო ეკონომიკური კრიზისიც გამოიწვია წარმოშვა, რაც ბუნებრივია საქართველოზეც მძიმე დაისახა. უამრავმა ადამიანმა დაკარგა სამუშაო ადგილი, შემოსავალი. ბევრმა ბიზნეს სუბიექტმა შეაჩერა ფუნქციონირება და ეკონომიკური საქმიანობის რიგი სფეროები გაჩერდა. საქართველოში, ასე ვთქვათ, არაფორმალური ეკონომიკის წილი მთლიან შიდა პროდუქტში ჯერ კიდევ საკმაოდ მაღალია და ამ პრობლემამ სახელმწიფო განსაკუთრებული გამოწვევის წინაშე დააყენა. რადგანაც კრიზისის შედეგად შექმნილი ზიანის რეკომპენსირება არაფორმალურად დასაქმებული ადამიანებისთვის რთულად ადმინისტრირებადი აღმოჩნდა, ამიტომ ჩვენს გუნდთან ერთად არსებულ შეზღუდვებს ხელახლა გადავხედეთ და ჯანმრთელობის დაცვისა და ეკონომიკურ ინტერესებს შორის სწორი ბალანსის დაცვით ეკონომიკის აღდგენას და სტიმულირებას შეუწყეთ ხელი. რამაც ხელშესახები შედეგები მოქცა. ეკონომიკა რამდენიმე თვეა სწრაფი აღდგენის გზაზე დგას და ამ ნაბიჯების შედეგად ლარის კურსიც ეტაპობრივად გამყარდა. მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი იანვარსა და თებერვალში მოგეხსენებათ, რომ მინუსებში იყო. მარტიდან კი ყოველთვიური ეკონომიკური ზრდა დადებით მაჩვენებელში გადავიდა და ბოლო 8 თვიდან 4 თვეში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა. წლის ბოლოს ჩვენი პროგნოზით ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვექნება, რაც არამარტო რეგიონის, არამედ ევროპის მასშტაბითაც უპრეცედენტო არის ირლანდიის შემდეგ. ვფიქრობ, საზოგადოება ეკონომიკის მართვის მიდგომებს და შედეგებს შორის კონტრასტს ბოლო პერიოდში არსებული პარამეტრების გაუმჯობესებას ნათლად ხედავს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ძალიან ბევრია სამუშაო, რათა დადებითი ტენდენციები თითოეულმა ოჯახმა საკუთარ თავზე იგრძნოს. 2022 წელს დაგმილი გვაქვს მინიმუმ 6%-იანი ეკონომიკური ზრდა, ხოლო ეკონომიკის მთლიანი მოცულობა 65 მილიარდი ლარი იქნება დაახლოებით. რაც ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის გადაანგარიშების მიხედვით ისტორიულ მაქსიმუმზე გაგვიყვანს და $5,500 გადააჭაბებს. ამავდროულად სახელმწიფო ვაჭრსა და საბიუჯეტო დეფიციტსა შევამცირებთ. მომავალი წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული არის საჯარო სექტორში ხელფასების მინიმუმ 8%-იანი მატება, რაც მომდევნო წლებში სისტემატიურად გაგრძელდება. 2022 წლის იანვრიდან 70 წლამდე პენსიონერთა პენსია 260 ლარი, ხოლო მაღალმთიან დასახლებაში მცხოვრები პენსიონერებისთვის იქ არსებული დანამატის გათვალისწინებით პენსია იქნება 312 ლარი. 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია შეადგენს 300 ლარს, ხოლო მაღალმთიან დასახლებებში ამავე კატეგორიის პირთა პენსია 360 ლარი იქნება. ასევე ომში მონაწილე ვეტერანთა ყოველთვიური დახმარება 22 ლარიდან
გაიზრდება და გახდება ასილარი. 2020 წლის 21 წლის ივლისიდან მეგობრებო გაორმაგდა სოციალურად დაუცველი ოჯახების ბავშვების დახმარებაც. Რომაც ასილარი შეადგინა თითო ბავშვზე. Სამწუხაროდ დამხვდა რეალობა, სადაც რთული ეპიდემიოლოგიური ვითარების მიუხედავად ქვეყანაში არ არსებობდა ვაქცინების საკმარისი მარაგი. Მთავრობის მეთაურის მოვალეობის შესრულების პირველივე დღეებიდან აქტიურად დაიწყო ვაქცინაციის პროცესის ხელშეწყობა. Წარმატებული მოლაპარაკებები ვაწარმოეთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურ დირექტორთან. Მე პირადად მქონდა მოლაპარაკებები ვაქცინების მწარმოებელ კომპანია Pfizer-ის პრეზიდენტთან. Ასევე ნაყოფიერი იყო ჩემი კომუნიკაცია ჩინეთის პრემიერთან, რათა საქართველოს ვაქცინების საკმარისი მარაგები მსოფლიოში არსებული იმ დროს არსებული დეფიციტის მიუხედავად რაც შეიძლება სწრაფად მიეღო. Ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ჩვენს მეგობარ ქვეყნებთან. Ჯიდრო კომუნიკაციამ შედეგი გამოიღო და როგორც კერძო მწარმოებელი კომპანიების, ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობისა და პრეზიდენტ ბაიდენის, აგრეთვე ჩინეთის პრემიერის ხელშეწყობით საქართველოს საკმარისი რაოდენობის ვაქცინები მიიღო. Ჩვენი მოსახლეობისთვის ჩამოვიტანეთ 5 მილიონამდე ვაქცინა. მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომი გახდა 2 მილიონი დოზა Pfizer-ი, 1.700.000 დოზა Sinopharm-ი, 1.100.000 დოზა Sinovac-ი, AstraZeneca და ასე შემდეგ. მოქალაქეებს მიეცით არჩევანის თავისუფლება, საშუალება, თუ რომელიმე წარმოებლის ვაქცინით აიცრებიან. Ასევე ევროკავშირმა აღიარა ქართული COVID სერტიფიკატები და საქართველოს შეუერთდა ევროკავშირის შესაბამის ერთიან ციფრულ სისტემას. მთავრობამ აქტიური საინფორმაციო კამპანია აწარმოა. Და როგორც სამახალისებელი ინიციატივების ეს არ პირდაპირ შეზღუდების შემოღებით ვაქცინაციის პროცესს ხელი შეუწყეთ. დღეისთვის 2 მილიონზე მეტი აცრა გაკეთდა და მილიონზე მეტი ადამიანი აიცრა. Თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი. Ამიტომ კიდევ ერთხელ უნდა მოუწოდოთ ჩვენს მოსახლეობას, რაც არ ჩაუტარებია ვაქცინაცია, ავიცრათ. რადგან ეს არის ერთადერთი უსაფრთხო და ეფექტიანი გზა. Დავისოთ საკუთარი თავი და ჩვენი ახლობლები და ერთად დავამარცხოთ პანდემია. Წელს საკმაოდ წარმატებული საგარეო პოლიტიკაც ვაწარმოებთ. საერთაშორისო ასპარეზზე მივიღე მონაწილეობა უმაღლესი დონის ფორუმებსა შეხვედრებში. Ორი დღის წინ მე დავბრუნდი ბრიუსელში და მოგეხსენებათ, სადაც მონაწილეობა მივიღე აღმოსავლეთ პარტნიორობის მეექვსე სამიტში, რომელიც საქართველოს მოქალაქეებისთვის კონკრეტული ხელშესახების შედეგებით დასრულდა. Სამიტის პოლიტიკურ დეკლარაციაში ასახული არის ჩვენთვის პრიორიტეტული ძირითადი საკითხები და აღიარებული ჩვენი ევროპული არჩევანი და მისწრაფებები. ბრიუსელში ვიზიტის ფარგლებში ნატოს გემდივანთან მქონდა შეხვედრა, ჩვენ განვიხილეთ ჩვენი ურთიერთობების დღესასრიგი. ნატოს წევრობა, რა თქმა უნდა, რასაც მხარს უჭერს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, ჩვენი ქვეყნის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის პრიორიტეტულ საკითხს წარმოადგენს. Კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი ნატოში შესასრულებლად. ამიტომ ახლა მნიშვნელოვანი არის მომზადდეს პოლიტიკური გადაწყვეტილება ნატოში საქართველოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ნატოს გემდივანმა მოგეხსენებათ, რომ განსაკუთრებულად აღნიშნა ჩვენი როლი, ჩვენი ძალისხმევა საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში, რომელსაც ავღანეთში მრავალი წლის განმავლობაში ვახორციელებდით. ასევე ავღანეთიდან ათასობით ადამიანის ევაკუაციის პროცესში მონაწილეობისთვის მადლიერება გამოხატა ნატოს გემდივანმა. ასევე მსურს კიდევ ერთხელ მეგობრებო შევეხო საკითხს, რომელიც ეხება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვას. როგორც იცით, ბრიუსელში კომპანია როჩილდთან მნიშვნელოვან შეთანხმებას მოაწერეთ ხელი და მე მინდა მოსახლეობას განუმარტოვო, რომ კომპანია როჩილდი არის მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი ფინანსური ჯგუფი, მსოფლიოში რიგით მეორე და ევროპაში პირველი, რომელიც საქართველოს რეგიონულ ფინანსურ ჰაბად გარდაქმნის სტრატეგიის განვითარებაზე იწყებს მუშაობას, ასევე ინვესტიციების, ინვესტორების და დამატებითი ფინანსური რესურსების მოზიდვის მიმართულებით იმუშავებს. საქართველოს საერთაშორისო დღესასრულში კვლავაც მნიშვნელოვან როლს ასრულებს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან სხვადასხვა სფეროში არსებული ურთიერთობა კიდევ უფრო ინტენსიური გახდა. საქართველო რეგიონში ამერიკისა და ევროკავშირისთვის საიმედიო პარტნიორია. ამ ფაქტს საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის მონაწილეობით მეზობელ ქვეყნებთან წარმატებული შუამავლობის მაგალითი წადასტურებს. გაცოთ, რომ ჩემს მიერ წარმოებული მედიაციით წელს ივნისის თვეში აზერბაიჯანის და სომხეთის მთავრობებს შორის უმნიშვნელოვანესი შეთანხმება შედგა.
აზერბაიჯანის მთავრობა მომისდროს დატყვევებული სომხეთის 15 მოქალაქე გაათავისუფლა, ხოლო სომხეთმა თავისუფლო აზერბაიჯანს გადასცა დანაღმული ტერიტორიების რუკები. Სწორედ ეს არის დასავლეთთან მჭიდრო თანამშრომლობისა და რეგიონის გეოპოლიტიკურ პროცესებში აქტიური მონაწილეობის ნათელი მაგალითი. Ქართული ოცნება არის ის ხელისუფლება, რომლის პირობებში საქართველო ისე ახლოს არის ევროპასთან, ამერიკასთან, როგორც არასდროს. Დიდი პატივი იყო ჩემთვის და ბედნიერი ვარ, რომ სწორედ მე მხვდა პატივი ხელი მომეწერა ევროკავშირთან ასურების ხელშეკრულებას და თავისუფლ ვაჭრობის შედახმებაზე. Სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ამოქმედა ევროპასთან უბიძო რეჟიმიც და თავისუფალი ვაჭრობა, რასაც წინ უძღოდა ჩემი პირველი პრემიერობის დროს ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის მიხედვით ნაკისრი ყველა ვალდებულების წარმატებით შესრულება. Ჩვენ ვართ ის ძალა, რომელმაც რუსეთთან გაუაზრებელი და ავანტიურისტული პოლიტიკის წარმოებაზე უარი თქვა. Და ჩვენ შორის არსებული მთავარი პრობლემის, ოკუპაციის, ტერიტორიული მთლიანობის საკითხის და დეოკუპაციის მოგვარების ერთადერთ გზად მშვიდობიანი და პრაგმატული პოლიტიკა გამოაცხადა, რომელიც ჩვენი პარტნიორების ჩართულობით საერთაშორისო დიალოგის ფორმატების გავლით ხორციელდება. Sanam samamavlo mashtabur gemeze gadaval minda shevekho bolodros daanonsebul kidev randomime iniciativas da chves mosakhleobas mat mishnoloba shevaxsen. Pirlo rikshi me minda shevekho shromisa da sotsialur politikas. Samtsukharu damoukidebobis mopovebis shemdeg rom itqven totaluri privatizatsiisa da sakhmtsipo institutebis moshlis shedegad ganiavda sakhmtsipo koneba. Დაიგრა მოიშალა ყველაფერი, სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტები ჩამოიშალა, ცოდნისა და პროდუქციის წარმოება, რომ ითქვენ კრიტიკულ ნიშნულამდე დაეცა. Და ამის შემდეგ ვერცერთმა, ვერც მოჩვენებულმა დაჩქარებულმა რეფორმებმა და ასე ვთქვათ ტოტალური დერეგულაციის პოლიტიკამ ვერ ამოავსო სოციალური თანასწორობა. Და რიგითი მოქალაქეების ყოფა თვისობრივად ვერ გაუმჯობესა. Ვერ მოგვარდა ჩვენი მოსახლეობის მთავარი პრობლემა: უმუშევრობა და სიღარიბე. 2012 წელს ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ სოციალური პოლიტიკის ჯანდაცვისმიმართულებით გატარებული რეფორმებით, სახელმწიფოს როლის ზრდით, რომელიც როგორც ბიზნესის სტიმულირებაში და რიგით მოქალაქეებისთვის სხვადასხვა გრანტებისა და დანაფინანსების მექანიზმების შექმნაში გამოიხატა, ეკონომიკური პარამეტრები არსებითად გაუმჯობესდა და უთანასწორობის დონე მკვეთრად შემცირდა. საერთაშორისო რეიტინგებში მოწინავე პოზიციების დაკავებისა თუ რეალური ცხოვრების გაუმჯობესების მიუხედავად ჩვენს ეკონომიკას კვლავაც გააჩნია სტრუქტურული პრობლემები. Ერთ-ერთი ასეთი პრობლემა არის სოციალური პოლიტიკა, რომელიც დაახლოებით 600.000 სოციალურად დაუცველ მოქალაქიდან თითქმის 300.000-მდე შრომისუნარიან მოქალაქეს უმუშევრობისა და უმოქმედობისკენ უბიძგებს. ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ საზოგადოებრივი სამუშაო ადგილები და ამ ადამიანებს ქვეყნის აღმშენებლობაში ჩავრთავთ. Მათ მიუცეთ მოტივაციას სოციალური დახმარების მიღებასთან ერთად დაიწყებენ სამუშაოს, შეძლებენ აიმაღლონ კვალიფიკაციას ან ახალი პროფესია შეიცვალონ. მასშტაბური სამუშაო ძალის დასაქმება და მათი ჩართვა ეკონომიკაში საშუალებას მოგცემს ეტაპობრივად შევამციროთ სოციალური შემწეობის მიღებთა რაოდენობა, შემწეობის ნაცვლად მათ უკეთესი ხელფასი უნდა მიუცეთ. დავასაქმოთ, ჩართოთ ქვეყნის აღმშენებლობის პროცესში და შრომისუნარიანი ადამიანები კონკურენტულ, მოტივირებულ მოქალაქეებად ვაქციოთ, რომლებიც შრომის ბაზარზეც სრულფასოვნად ჩაერთვებიან. Მე მინდა აღვნიშნო, რომ მასშტაბურ დასაქმების პროცესში სოციალურად დაუცველ ადამიანებს შემწეობა არ მოეხსნებათ, არამედ მათ სანაცვლოდ მიეცემათ ხელფასი კონკრეტული საზოგადოებრივი საქმისთვის. ფაქტია, რომ მხოლოდ შემწეობის იმედზე ყოფნა, უმუშევრობა, მოტივაციის არარსებობა ადამიანებს უბიძგებს ჩაერთონ აზარტულ თამაშებში, ჩაება ნარკომანიის მანგილწრეში და როგორც საკუთარი თავები ისე მათი ოჯახები გაუბედურონ. მეგობრებო, ეს უნდა შეჩერდეს. Რამდენიმე კვირის წინ მე წარმოადგენ კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც ონლაინ კაზინოების სათამაშო ბიზნესისთვის საგადასახადო დაბეგვრის და მექანიზმის შემოღებას ითვალისწინებს, რაც სექტორის გადასახადების დასაბეგრბაზას 65-70%-ით გაზრდის. ამასთან ერთად აიკრძალება აზარტული თამაშების რეკლამა და 25 წლამდე მოქალაქეებს აზარტულ თამაშებში მონაწილეობის მიღება აეკრძალებათ.
აღნიშნული შეზღუდვა შეეხებათ სოციალურად დაუცველ პირებს, რომლებიც დახმარებას იღებენ სახელმწიფოსგან. Ყველა საჯარო მოხელეს, რომლებიც მიმართავენ ასევე პირებს, რომლებიც მიმართავენ შემოსავლების სამსახურს, თვით შეზღუდვის მექანიზმის გამოყენების მოთხოვნით, და ასევე პირებს, რომლებიც მოხვდებენ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე, ოჯახის წევრების მოთხოვნით. Ჯამში აზარტულ თამაშებს უწოდობა 1 მილიონამდე სრულწლოვან ადამიანს შეზღუდება. Ეს ინიციატივა არა სექტორის შეფერხებას, არამედ ჩვენს მოქალაქეებზე, ჩვენს ახალგაზრდებზე, მომათაობებზე ზრუნვას ნიშნავს. Რაც შეეხება სექტორს და ეგრეთ წოდებულ ლენდ კაზინოებს, ჩვენ აქ განსხვავებული მიდგომა გვაქვს ბიზნეს ექნება ხელშეწყობა და სტიმულირება, რათა ეკონომიკური აქტივობა და ტურისტული პოტენციალი კიდევ უფრო მეტად განვითარდეს. Მაგალითისთვის, ჩემი ინიციატივით გონიოში ყოფილი პოლიგონის ტერიტორიაზე, რომელიც 300 ჰექტარს მოიცავს, სპეციალური ეკონომიკური ზონა შევქმნით, სადაც ახალი ფინანსური ცენტრიც აშენდება და ტერიტორიაზე სასტუმროები კაზინოების განთავსდება. აღნიშნული პროექტის განხორციელება უკვე 2022 წლიდან გვინდა რომ დავიწყოთ. Კიდევ ერთი ნაბიჯი, რომელიც ჩემი დავალებით გადაიდგმება, იქნება ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვის მკაცრად გაკონტროლება. Დღეს ეს ძალიან მწვავე და მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომელიც აუცილებლად მოგვარდება. ასევე მეგობრებო, გეგმავთ ფარმაცევტული ბაზრის დარეგულირებას, რათა მედიკამენტების გაზრდილ ფასებზე არსებული მიდგომა შეიცვალოს და მოქალაქეების მიერ წამლებზე ჯიბიდან გაღებული დანახარჯები შემცირდეს. ამ მიმართული დაწყებული არის საუბარ ბიზნესთან და ჩვენი მოსახლეობას ცვლილებებს მალე ეხილავს. ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის ადამიანის უფლებების დაცვა. მომდენო წლიდან პარლამენტს წარედგინება ადამიანის უფლებათა ახალი სტრატეგია, რომლის მიზანია ადამიანის უფლებათა უმაღლესი სტანდარტის გამტკიცება. საქართველო განაგრძობს წარმატებებს სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგებში. აი მაგალითად, Trace International-ის კორუფციის რისკის განთავისუფლების ინდექსის მიხედვით წელს საქართველო ევროპის საუკეთესო 20-ში მოხვდა და მსოფლიოს საუკეთესო 30 ქვეყანას შორის დასახელდა. Ხოლო პირველი ადგილი დაიკავა იმ კომპონენტში, რომელიც აფასებს მთავრობასთან მიმართებაში კორუფციის დაბალ რისკს და რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლების მიერ განხორციელებული რეფორმის შედეგია და არაერთი მიმართულებით, როგორც არის მაგალითად ანტიკორუფციული კანონმდებლობა, სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა და მთავრობის ღიაობა. ასევე გლობალური კორუფციის ინდექსის 20-21-ის შესაბამისად საქართველომ 9 ადგილით გაიმარჯვებისა საკუთარი პოზიცია, რაც მნიშვნელოვანი და ხელსახები შედეგია ჩვენი ქვეყნისთვის. Თავრობის ეფექტიანობის გლობალური ინდექსის მიხედვით საქართველო წელს მსოფლიო ბანკის წევრ 20 საუკეთესო ქვეყანას შორის მოხვდა. ინდექსი ეფუძნება ისეთ ინდიკატორებს, როგორიც არის ბიზნეს გარემო, ინფრასტრუქტურა, სახელმწიფო სერვისები, კორუფციის ინდექსი, ფინანსური სტაბილურობა. Თავრობის ეფექტიანობით საქართველო შავი ზღვისპირეთსა და კავკასიაში ლიდერობს და რეიტინგში ასევე საქართველომ გაუსწრო ძალიან ბევრ მოწინავე ქვეყნებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Მე მინდა ასევე მოკლედ შევეხო მთავრობის მიერ შემუშავებულ 10 წლიან გეგმებიდან ყველაზე მნიშვნელოვან პროექტებს, რომელთა განხორციელებაც უკვე მომდენო წლიდან დაიწყება. ეს პროექტები არსებითად ახალ ეტაპზე გადაიყვან საქართველოს განვითარებას და ყველა მიმართულებას გააძლიერებს. ფაქტია, რომ მსოფლიოში არც ერთი ქვეყანა არ განვითარებულა, რომელსაც არ ჰქონია დროში გაწერილი კონკრეტული რეალისტური გეგმა. მოგესალმებით, რომ წელს ჩემი დავალებით ყველა სამინისტროს დონეზე შემუშავდა არსებული გამოწვევები, დამუშავდა და წარუდგინე საზოგადოებას 10-წლიანი სამოქმედო გეგმები. მე კიდევ ერთხელ მინდა შევეხო მათ და მომდენო წელს განსახორციელებელ პროექტებზე გამომახვილ ყურადღება. ეკონომიკის მიმართულებით აწარმოეს საქართველოს ფარგლებში სასტუმროებისა და საწარმოების სესხის თანადაფინანსების პროგრამით ჯამურად უკვე ისარგებლა 715-მა საწარმო. 1000-ზე მეტი პროექტი დაფინანსდა ამ წლების განმავლობაში. 2 მილიარდ ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა და 26000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. 2022 წელს გაგრძელდება ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამების გაფართოება. თუკი პროგრამის ამოქმედებიდან დღემდე ინდუსტრიული და საკრედიტო საგარანტო სქემებით ჯამრად 1400-მდე ბიზნესმა ისარგებლა, ჩვენ დაგმირგვაქვს, რომ
uახლოს ორ წელიწადში კიდევ 1500 ბიზნესს დავეხმაროთ განვითარებას და ფინანსურების მოძიებაში. Მომავალ წელს ამ მიმართულებით ბიუჯეტში დაახლოებით 270 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული. 1 სექტემბრიდან წელს უკვე ამოქმედა პროგრამები ბიზნეს ექსპორტ და ბიზნეს უნივერსალი. Ისინი 350 ბიზნეს საქმიანობაზე ვრცელდება. Და ბენეფიციარები ცესხის პროცენტისა და საგრეთო საგარანტიო სქემის სარგებლობასთან ერთად გრანტსაც მიიღებენ. Საექსპორტო იმპორტ შემოწირებელი წარმოებასთან ერთად ასეთივე მხარდაჭერით ისარგებლებენ აგროტურისტული და ეკოტურისტული ბიზნეს პროექტები. Წელს მიკროგრანტების პროგრამით 689 პროექტი დაფინანსდა და დამატებით 2500 ადამიანი დასაქმდა. Ასევე წელს ბიზნეს მხარდაჭერის ცესხის სუბსიდირების კომპონენტის ფარგლებში დაფინანსდა 327 პროექტი, რომელიც ითვალისწინებს 520 მილიონ ლარამდე ჯამური ინვესტიციის მოზიდვას და დაახლოებით 500-მდე ახალი სამუშაო ადგილის შექმნას. აწარმოეს საქართველოს პროგრამის საგრეთო საგარანტიო სქემით უკვე ისარგებლა 184 ბენეფიციარმა და შედეგად შეიქმნა 2500-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი. წელს ასევე ამოქმედა იპოთეკური ცესხების სუბსიდირების ახალი პროგრამა, რომელსაც უკვე ისარგებლა 900-მდე ჩვენმა თანამოქალაქემ, ოჯახებმა. Programul beneficiarii bine arăm, răvășuile ne ujachebi, an ujachebi visează ecolat axali axalșobili. Și adică tu tom madganma ședzlo să scorbele pirobe bizgamu jobe se poate bine bizi ședzena. Ce unii programi zdahmare bit. Asta e ce mi dau lebit, mi govrebo. Mim din areops, mușaoba axal turistul proiectevze. Teli cu egnis maștabit, cu ela municipalității și eicuneba axali turistului locațiebi, dar concretului proiectevze gahurțele bucuie axali zilean daițgeba. Gustrovat. Asta e un indicator pentru un proiect de bi, cancurul de bi informații și tehnologie bi, smi martule bi. Orice sos de ordine, maștaburi proiecte de aici care bada, da, clubit, hutie ta sa da mi-a zgada vam sa dept. Acum ucent, harda ceres calificații, sama glebași, rata isini, sajat și urisul, bazaristuis, concurentul, samu șaut, zadat, ce am avocalibot. Gaisat gazdeba inovațiilor ecosistemis, canonitarbis procesiți, amastan, pirul la sagartul stauroba, se sagara igeps. Startup-e bi da sa finanseblat, da startup-e bi da finansteba, sahamci po bugeti dan. Mi-a se umida malo bagada uhadu, koi la donos, romule bi celebis ganlu bași, a finanseblat, ce un economic, am niște lumani mimartulebas. Gazdeba gazificire bi sahamci programa, romule bi sparg lipșit, ugă ganhor cel deba. Chuidmet eta si ahali abonetis gazificire ba, ასში დასახლებულ პუნქტში. Სვანეთში ზურულის მთაზე დასრულდა და სატესტო რეჟიმში ფუნქციონირებს ახალი საბაგირო კომპლექსი. Ასევე ზამთრის სეზონზე ექსპლუატაციაში გაშვებული იქნება გონდოლას ტიპის უახლესი საბაგირო კომპლექსი. სრულყოფილად ფუნქციონირებს კოხთა საბაგირო, რომლის რეკონსტრუქციაც უკვე განხორციელდა. Წელს ხელი მოეწერა ხელშეკრულების ელექტროსადგურების მშენებლობაზე, მათ შორისაა 27 ჰიდროელექტროსადგურის პროექტი, რომელთა დადგმული სიმძლავრე იქნება 152 მეგავატი. Და ინვესტიცია იქნება დაახლოებით 230 მილიონი დოლარი. Მუშაობთ მზის ელექტროსადგურების განვითარების პროექტებზეც, ასევე ქარის პროექტებზეც. Მაგალითად, ჩვენ წელს დავიწყეთ, მოაწერეთ ხელი ერთ-ერთ პროექტს, ქარის პროექტებს, რომელთა ჯამური სიმძლავრე უნდა იყოს 206 მეგავატი, ხოლო აღნიშნული სიმძლავრის საშუალებით ელექტროენერგიის საშუალო წლიური გამომუშავება იქნება დაახლოებით 812 მილიონი კილოვატ-საათი. Ასევე წელს გაფორმდა დამატებით ორი ქარის სადგურზე ტექნიკურ-ეკონომიკურ შესწავლაზე შეგულება შემდგომში მშენებლობის მფლობისა და ოპერირების მიზნით. აღნიშნული პროექტების ჯამურად დადგმული სიმძლავრე დაახლოებით 30 მეგავატია და გამომუშავება იქნება 108 მილიონი კილოვატ-საათი. Ასევე გეტყვით, რომ დასრულდება კვლევა და გადავალთ პილოტირებაზე უახლოესი ტექნოლოგიის მწვანე წყალბადის გამოყენების მიმართულებითაც. აქტიური ორგანიზმები დაიწყება მომხმარებლებში ენერგოეფექტური მიდგომების დასანერგადაც, რაც შეეხება ფინანსთა სამინისტროს მიმართულებით. მომდევნო წლების განმავლობაში ძირითადი ჩვენი ამოცანა იქნება მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნება და ფისკალური მდგრადობა. აღსანიშნავია, რომ წელს უკვე წლის ბოლომდე დღგ-ს დაბრუნების მაჩვენებელი გადააჭარბეს 1.9 მილიონ ლარს, რაც დაახლოებით 1.1 მილიონი ლარით არის იმაზე მეტი, რაც იქნებოდა ძველი სისტემის შემთხვევაში. ვალის მართვის სტრატეგიული მიზნებია მთავრობის ვალის შემცირება ლარში, ვალის წილის ზრდა მთავრობის მთლიან ვალში
თავრობის ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარება, საგარეო სესხების განვითარებაზე ორიენტირებულობის ზრდა და წელს უკვე ყოველწლიურად ვამცირებთ საბიუჯეტო დეფიციტს. Თავრობის ვალის მაჩვენებელი 2024 წელს ჩამოცდება მშპ-ს 50%-ს. Განხორციელდება სამთო წარმოების კომპლექსური რეფორმა, რის შემდგომაც მოხდება რისკების ზრდის ნაცვლად ეკონომიკის ზრდის ხელშეწყობის საწარმოების გაურმირება. Განათლების მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა ქართული უცნობის ხელისუფლების დროს. Დღემდე აშენდა 174 ახალი სკოლა, ხოლო სრულად რეაბილიტირებდა 257 საჯარო სკოლა. Აღსანიშნავ, რომ მხოლოდ წელს აშენდა 64 და სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა სულად ამდენივე სკოლას. Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტის ადრონული თერაპიის ცენტრის განსავითარებლად ბოლო პერიოდში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. Ცენტრი ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ბიზნევანიშვილისა და მისი ფონდი ქართულს მიერ არის დაფინანსებული. Და მასში ორი ციკლოტრონი განთავსდება, რომლებიც მსოფლიოს ერთ-ერთმა წამყვანმა კომპანიამ IBM ააწყო და ამ ეტაპზე ტესტირების პროცესს გადის. Ერთი ციკლოტრონი მოხმარდება სიმსივნის კურნალობას, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის სიმსივნით დაავადებული ბავშვებისთვის. Მეორე ციკლოტრონი განკუთვნილი იქნება სამეცნიერო კვლევითი პროცესისთვის, სამედიცინო და ბირთვულ ფიზიკაში. Პროტონული თერაპიის ცენტრი პირველ პაციენტს უკვე 2024 წელს მიიღებს, გაიცათ უკვე შეიძლება უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაციის მოქმედი სისტემაც. Ერთად ჩვენ გვეგმავთ, რომ დაინერგოს სამინისტროს ინიციატივით შემუშავებული კლასტერული აკრედიტაცია, რომელიც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს საგანმანათლებლო პროგრამებზე განათლების ხარისხის განვითარებასა და საერთაშორისო დონეზე საქართველოში გაცემული კვალიფიკაციების აღიარებას. 7 დეკემბერს ბრიუსელში საზეიმოდ მოეწერა ხელი საქართველოს ევროკავშირის კვლევისა და ინოვაციის ახალ შარჩო პროგრამა Horizon Europe-ის შეთანხმებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ევგენი ხარაძის საქართველოს ეროვნული ასტროფიზიკის ობსერვატორიის რეაბილიტაციის დასრულებისთვის გაისაც გამოიყოფა დამატებით 10 მილიონი ლარი, რაც უზრუნველყოფს ობსერვატორიის სრულ მოწესრიგებას, ტელესკოპების აღდგენას და ახალი ტელესკოპების შეძენას. აბას თუმანში ასევე შეიქმნება თანამედროვე მეცნიერების მუზეუმი. Ძალიან მალე ობსერვატორიაში საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭო შეიქმნება, რომელიც ობსერვატორიას განვითარების ახალ ეტაპზე გადაიყვანს. 2022 წლის თებერვლიდან მეგობრებო შეგახსენებთ, რომ პირველად ჰარვარდის უნივერსიტეტის დევისის ცენტრში ქართველოლოგიის პროგრამა მოქმედება, რომელსაც ამერიკელი მეცნიერი და ქართველოლოგი პროფესორი სტივენ ჯონსი უხელმძღვანელებს. რაც ეხება ჯანდაცვის და სოციალური პოლიტიკის მიმართულებით მთავრობის მიღწევებს და მიმართულებებს, მთავარი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, იქნება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რომლის დაფინანსება 20 მილიონი ლარით გაიზრდება 2022 წლიდან. ასე დაგმინული გვაქვს თბილისსა და რეგიონების სასწრაფო დახმარების ექიმების პერსონალის ანაზღაურების გათანაბრება, რაც ასევე ერთ-ერთ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება ჯანდაცვის რეფორმის მიმართულებით. გაისად უკვე დიაბეტით დაავადებულ ბავშვებისთვის დაფინანსდება სისხლში გლუკოზის უწყვეტი მონიტორინგის სისტემები და მომდევნო წლიდან სასკოლებში სკოლის ექიმის მოსახურების მიწოდება და სამედიცინო კაბინეტების ფუნქციონირება სამედიცინოს მიერ და შემუშავებული სტანდარტის შესაბამისად განხორციელდება. ასევე გეტყვით, რომ დაახლოებით 3000-ზე მეტ დევნილ ოჯახს უკვე გადაეცა ბინები წელს და ამდენივეს გადაეცემა გაისად ბინები. Pensiile sunt vaccinate, da, scoase cu instrumente, romele să-și vorbească, nu de mult, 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 să-și vorbească, სამხედრო მოსამსახურეებისთვის და მათი ოჯახებისთვის ღირსეული სოციალური პირობების შექმნა იყო და არის ჩვენი მთავარი ამოცანა. სამხედროებისთვის პირობების გამარჯვებისთვის მიზნით უკვე იანვრიდან დამატებით გეგმება ხელფასების დამატებით ზრდა, დაბალი რგოლის სამხედრო მოსამსახურეებისთვის 20%-ის, ხოლო მაღალი რგოლისთვის 10%-ის ოდენობით. ხელფასის ზრდა შეუქცევადი გახდება და, რა თქმა უნდა, ეს წლების განმავლობაში სისტემატურად გაგრძელდება. ასევე გეტყვით, რომ
ჩვენ ვაპირებთ მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიტანოთ თავდაცვის კოდექსშიც. მოგესალმებით რომ უკვე გაიცა დასრულდება ჯარის ქალაქის არმისიტის მშენებლობა. Am proiectat mihedit mahatas mtaze șuițarturieni, ozdat schrameti corpusi ucue, așenda da srul deba zalian mali, am dinime tuși, da da cuvit atas otmus dat, sam hedros gadaiețima binebi. Uprecedent tot ce gavatian, ce gavatian pirobebit, da și da ganma debit. Asebe, mi dat cu arom, ce în bolo orțe lițaci, tit mi scoela sam hedro bazis, tana medro este anate pișnama sa ahciurua da rehabilitația muvaherhet, da aici cu sam hedro aviații sa adginit procesi, da, წარმატებით მიმდინარეობს ახრზებული საფრენი აპარატების აღდგენა, რეაბილიტაცია, მოდერნიზაციის სამუშაოები, ძლიერდება ქართული სამხედრო მრეწველობა. Შეგახსენეთ, რომ წელს უკვე ჩვენ გავხსენით ნატო სტანდარტის ავტომატური შაშხანის G4 წარმოება საქართველოში, რომელიც არის ქართული ებრაული საწარმო დელტა CAE და რომელიც დელტას ბაზაზე გაიხსნა და გამოუშვებს ნატოს სტანდარტის ავტომატური სასრული იარაღის იარაღებს. Ასე მინდა გითხრათ, რომ დაიწყო საქართველოს თავდაცვის ძალებისთვის უპილოტო საფრენი აპარატების განვითარების ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. უახლოეს პერიოდში გეგმება ქართულ-პოლონური და ქართულ-ებრაული საწარმოების პრეზენტაცია. დელტას მეშვეობით ჩვენ უკვე გამოვშვით სრულიად ახალი მოდერნიზებული სადარზორო მანქანაც, რომელიც რამდენიმე დღეში საზოგადოება მიიღო. ასე მინდა თქვა ძალიან მოკლედ, რომ ჩვენ რამდენიმე თვეში პარლამენტს წარუდგენთ ეროვნული საფრთხეების კონცეფციის დოკუმენტს, განახლებულ დოკუმენტს, როგორც ფუძემდებლური დოკუმენტის საბოლოო ვერსია, წარედგინება რამდენიმე თვეში პარლამენტს, ასევე განახლდება საფრთხეების შეფასების დოკუმენტი და ეროვნული თავდაცვის სტრატეგიაც, რომელსაც მთავრობა დაამტკიცებს უახლოეს 60 თვეში. გეგმავთ ასევე კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის სფეროში კანონპროექტის პარლამენტისთვის წარდგენას თებერვალში, რაც შეეხება ზოგადად ინფრასტრუქტურას და ზოგადად სოფლის მეურნეობას. Mie mi-a pierdut și sofrit meu numai zeptua. Ce mizani aris, la cum da meț armeta da permeta gazlieriba. Harisceni concurentul în arien, cartul produsului și s-a cnelat. Am imartul lebebze, imartul ce mi-a seuze metcolebs. S-a desigur, imunat se mebea, vorbim de programa și geam și biuget, da, iharja. Huta s-a musi milioni lari, ho gaisat, a sus de 10 milioni lari, da, iharjeba. Mie mi-a dat seve, ghitratrom, წელს დაახლოებით 20000 კაცით გაიზარდა დაქირავებით დასაქმემუთა რაოდენობა, ხოლო სოფლად დაქირავებულთა რაოდენობის ზრდამ 40000 კაცს გადააჭარბა. 23 მილიონიდან 86 მილიონამდე გაიზარდა ღვინის ექსპორტი, ხოლო მიღებული შემოსავლები გაიზარდა 16 მილიონიდან 220 მილიონ დოლარამდე. ბოლო 8 წელიწადში, მეგობრებო, ყურძენის რეალიზაციით ჩვენ მევენახება მიიღეს 1.800 მილიონი ლარი. Სოფლის განვითარების სააგენტოს პროგრამებით მთელი ქვეყნის მასშტაბით გაშენებული არის 14000 ჰექტარამდე ახალი მრავალწლოვანი ბაღები. ასევე ფინანსური მხარდაჭერით შექმნილი არის 250-ზე მეტი ახალი გადაიარაღებულია და ფუნქციონირებს 1000-ზე მეტი საწარმო. წელს ასევე დავიწყეთ მექანიზაციის დანაფინანსების მასშტაბური პროექტი, რომელიც სოფლად ჯამში 150 მილიონ ლარის ღირებულების სხვადასხვა ზომის სასოფლო სამეურნეო ტექნიკის მობილიზებას გულისხმობს. ჩვენი ხელისუფლების პირობებში განხორციელდა სამელიორაციო ინფრასტრუქტურის 368 პროექტი, შედეგად უზრუნველყოფილი არის მიწის ფართობის გაიზარდა 45000 ჰექტარიდან 160000 ჰექტარამდე. მათ შორის მე მინდა ვთქვა, რომ სარწყავი წყალი მიეწოდა ისეთ სოფლებს, რომლებიც სადაც 20-30 წლის განმავლობაში უბრალოდ სავარგულები არ მორწყულ არასოდეს. მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდება გარემოს დაცვის მიმართულებით. ჩვენი ხელისუფლების პირობებში დაცული ტერიტორიის ფართობი რეკორდულად 280000 ჰექტარამდე გაიზარდა. დღეისათვის დაცული ტერიტორიის ფართობი ქვეყნის მთელი ტერიტორიის 11.5%-ს შეადგენს. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, მე მინდა გითხრათ, რომ აქაც რა თქმა უნდა რეკორდული ასე ვთქვათ ბიუჯეტი იქნება. წელს გეგმავთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების დაწყებას. Manam de gătit cu troțuien, cu David Zet. Cu el la municipalitate și urbanul Ganahlevis programe bi, promeșit spirul etap zi Harjeba, dacă cu 10 milioane lari, dar ce am proiect să vă surlept, am uahluez ram din metueși. Bugetul i-i knebam tlianat, sami teli, sami miate de miliarde de lari, dar este dacă cu textul 100% meti vidreigo cels. Uzdarul a procentit gai zdeba, 22% არის უფრო მეტი ვიდრე 2020 წელს იყო მთელი ბიუჯეტი ინფრასტრუქტურის სამინისტროსი.
Ასევე მინდა გითხრათ, რომ ექსპოზიცია შევა აღმოსავლეთის მაგისტრალის კიდე 50 კილომეტრი, რის შედეგადაც გადაადგილების დრო კიდე უფრო შემცირდება 20 წუთით. აღმოსავლეთ-დასავლეთ დერეფნის მიმართულების დასრულების შემდგომ კი ყველა მონაკვეთის ექსპოზიციის შესრულების შემდეგ მგზავრობის დრო განახლებდა 8 საათის ნაცვლად. Წითელი ხიდიდან სარფამდე დაახლოებით 4 საათში იქნება შესაძლებელი. Ასევე მინდა ვთქვა, რომ ძალიან სტალიმშოვანი გზებიც გავხსენით, ეს იყო იმერეს და რაჭის დამაკავშირებელი 51 კილომეტრიანი ახალი გზა, რომელმაც თბილისიდან ორანდე ჩასვლა დაახლოებით მხოლოდ 3 საათში გახადა შესაძლებელი და უკვე საგრძნობლად გაზარდა რეგიონის ვიზიტორთა რაოდენობაც. Უწყვეტად მიმდინარეობს წყალმარაგების მასშტაბური პროექტები. ამჟამად 150 დასახლებაში მიმდინარე პროექტებით 360,000 ადამიანის გაუმჯობესდება წყალმარაგება. აქედან 200,000 ადამიანს არასდროს ჰქონია წვდომა წყალმარაგებაზე. Და 4 წელიწადში ყველა ქალაქში მეგობრებო იქნება 24 საათიანი წყალმარაგება. Მე მინდა ასევე მოკლედ შევეხო კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის მიმართულებას. Ამ მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი ღონისძიებები წელს. მოგესალმებით, ჩატარდება კალათბურთის ევროპის ჩემპიონატი, ევრობასკეტი, რომელსაც ჩვენ ვიყოთ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად მომზადებული. Ძალიან ბევრ სხვა ტურნირებს უმასპინძლებს საქართველო 2022 წელს. ჩატარდება ძიუდოს გრან სლემი, ჭიდაობაში უამრავი ჩემპიონატი ფარიკაობაში, რაგბის, კრივის, სამთრის სპორტის მიმართულებით. Მე ასევე მინდა თქვა, რომ კულტურული მემკვიდრეობა ჩვენი ქვეყნის, რა თქმა უნდა, საუნჯე და სავიზიტო ბარათია. მათი მოვლა-პატრონობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და რაშიც მხოლოდ მაღალი კვალიფიკაციის პირები უნდა იყვნენ ჩართულები. Და მიმართულებით ქალბატონმა თეამ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა უკვე. რაც შეიძლება საგარეო ურთიერთობის მიმართულებით, მე უკვე ამის თაობაზე ვრცლად ვისაუბრე. Მქონდა ძალიან წარმატებული საგარეო პოლიტიკა და მათ შორის რეგიონშიც ჩვენ მქონდა არაერთი ნაყოფიერი წარმატებული ვიზიტი და მიმართულებით ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას და კიდევ უფრო გააქტიურდება ჩვენი ასე ვთქვათ ვიზიტები რეგიონში. Მე მინდა ვთქვა, რომ აღნიშნული პარტნიორობის სამიტის შედეგების იმპლემენტაციაზე მუშაობა იქნება ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ახლა. Ასევე ვთქვა, მინდა ვთქვა, რომ ნატოს სამიტზე საქართველოს საკითხის სათანადო ასახვა იქნება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი 2022 წელს. Შავი ზღვის რეგიონში ალიანსის კიდევ უფრო აქტიური ჩართულობის ხელშეწყობა. რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან პარტნიორობის გამტკიცებას. სტრატეგიული კარტით გათვალისწინებული იქნება ყველა მიმართულება, გამტკიცება და შენარჩუნება ამერიკის შეერთებულ შტატებთან უმაღლეს და მაღალ დონეზე არსებული პოლიტიკური დიალოგი და კოორდინაცია. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იქნება საქართველოს აზერბაიჯანი, საქართველოს სომხეთი, საქართველოს თურქეთის პოლიტიკურ ეკონომიკურ ურთიერთობების გამტკიცება, არსებული პოტენციალის მაქსიმალური დაცვა და რეგიონის ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება. რაც შეეხება პოლიციას და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართულებით, მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ვახტანგ გომელაურს და თითოეულ პოლიციელს გაწეული საქმიანობისთვის. პოლიციის მიმართულებით ეფექტური მუშაობაზე არაერთი ასე თქვა საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაცია საუბრობს. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ამერიკული ორგანიზაცია გალუპის ინდექსის მიხედვით საქართველომ გერმანიასთან, შვედეთთან და მალტასთან ერთად სოფლიო საუკეთესო 20 ულში მოხვდა. ეს რა თქმა უნდა არის ჩვენი პოლიციის დამსახურება. ინდექსი ეფუძნება გლობალურ გამოკითხვას, რომლის მეშვეობით შეფასებულია ადამიანის პირადი უსაფრთხოება, მათი საკუთარი გამოცდილება დანაშაულსა და სამართალდამცავ ორგანოებთან მიმართებაში. Და ასე შემდეგ. ასე მინდა აღნიშნო, რომ წელს დანაშაულის გაქცევის მაჩვენებელი გაზრდილი არის 47%-ამდე, 30%-დან. ბატონ ვახტანგს აქვს გეგმები, რომ განვითარდეს ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები, გამოჯობესდება საპოლიციო სერვისები, მათ შორის ახალი მოსახლეობისთვის გაიზრდება ელექტრონულ სერვისებზე ხელმისაწვდომობა და ერთიანი მოსახურების ცენტრის მოწყობა ბათუმში, ქუთაისსა და თელავში. ასევე მოხდება ავტოპარკის მნიშვნელოვანი განახლებაც. იუსტიციის სამინისტროს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი და ამბიციური გეგმები. ბატონი რატი აქტიურად ჩაერთო წელს სამმართველობით. ქვეყნის მასშტაბით უკვე მოგესალმებით დაწყებული არის მიწის სისტემური რეგისტრაციის პროცესი. ეს არის სამწლიანი პროექტი და პროექტი 1.200.000 ჰექტრის აზომვას და რეგისტრაციას გულისხმობს. ასევე გვაქვს ძალიან კარგი ინიციატივები ახალი პროდუქტების შექმნის მიმართულებით.
ისეთი როგორიც არის მაგალითად კერძო სექტორი ბიზნესთან ასოცირებული საქმეთა სერვისების ერთი პანჯრის პრინციპით ისარგებლებს, ერთ სივრცეში მიღება შეძლებს. Ჩვენ გვიგმავთ გავაგრძელოთ მუშაობა ციფრულ იუსტიციის სახლზე გადასვლაზე, რაც წარმოადგენს, რომ იუსტიციის სახლების განვითარების თანამედროვე ციფრულ გაგრძელებას მუშავდება ციფრული იუსტიციის სახლის მობილური აპლიკაციაც, რომელიც უახლოეს თვეში წარედგინება ჩვენს მოსახლეობას. Ნებისმიერი სერვისი მობილური აპლიკაციის საშუალებით სახლიდან გავუსვლელად შეიძლება მოქალაქეს რომ მიიღოს. Ასევე გეტყვით, რომ გვეგმავთ ჩვენ თანამედროვე მეოთხე თაობის ბიომეტრიული პასპორტის გაკეთებას, ამას წარუდგენთ უახლოეს რამდენიმე თვეში საზოგადოებას და ახალი თაობის პირადობის მოწმობის დანერგვას. Რაც შეეხება შეერიგებას და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის კოორდინაციით მიმდინარეობს ოკუპირებულ რეგიონებთან მიმართებით შეერიგების და ჩართულობის სახელმწიფო პოლიტიკის სტრატეგიული გადახედვის პროცესი, რომელიც გაისად დასრულებად მორგებული იქნება ოკუპირებულ ტერიტორიებს და განყოფილ ხაზების სიახლოვეს მცხოვრებ მოსახლეობის საჭიროებებს და ინტერესებზე. Და ასევე გვინდა თქვა, რომ წარმოდგენილი იქნება ახლებური ხედვები კონფლიქტ დასარალებული მოსახლეობისთვის. Გაგრძელდება ოკუპირებული რეგიონებში მცხოვრებ მოსახლეობის ხარისხიან განათლებაზე, ასევე ისევე როგორც სამეცნიერო მოსახლეობაზე წვდომისა და პანდემიიდან გამომდინარე საჭიროებების დაკმაყოფილების ხელშეწყობაც. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვის განყოფილ ხაზის ორივე მხარეს სავაჭრო და ბიზნეს პროექტების ხარდაჭერა მშვიდობის ფონდის პარკლებში. ჩვენ გავაგრძელებთ განყოფილ ხაზებთან მცხოვრებ მოსახლეობის დახმარების საჭიროებებზე მორგებული ინფრასტრუქტურული, სოციალურ-ეკონომიკური და საგანმანათლებლო პროგრამების ეფექტიანი ფუნქციონირების ხელშეწყობას. Მე ბოდიშს ვიხდი უკასრავად. Უკასრავად. Კაცებული ვარ და ამიტომ მეგობრებო, ეს არის იმ პროექტების ხოლმე ცირე ჩამონათვალი, რომლებიც მთავრობის მიერ ასახული გეგმის მიხედვით 2022 წელს განხორციელდება. Დღეს, როდესაც ჩვენი საქმიანობის შედეგებს ვაჯამებთ და შემდგომ განვითარებაზე მსჯელობთ, მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც თავდაუზოგავად შრომობს ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის. Მე მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ საჯარო მოხელეს, თითოეული სამინისტროს ყველა თანამშრომელს, მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა მინისტრს, გაწეული საქმიანობისთვის ხელისუფლების ყველა რგოლის წარმომადგენლებს, მადლობა პარლამენტს, პარლამენტის თითოეულ წევრს და ჩვენი ძლიერი გუნდის თითოეულ წარმომადგენელს. Მე მადლობას ვუხდი ჩვენს უცხოელ პარტნიორებს, ჩვენს ნამდვილ მეგობრებს დახმარებისთვის, ხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის. Მადლობა საზოგადოებების თითოეულ წევრს, ვისაც თავისი წვლილი შეაქვს საქართველოს წარმატებაში. Და მე განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი ჩვენს საამაყო პოლიციელებს, ჩვენს გმირ ჯარისკაცებს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თითოეულ თანამშრომელს და მის ხელმძღვანელს. Მადლობა ჩვენს გმირ ექიმებს, მადლობა ჩვენს ეკლესიას, საპატრიარქოს, მადლობა ჩვენს ხალხს. მე მჯერა, რომ ჩვენი საზოგადოება მთავრობის ინიციატივებს ხარჯს დაუჭერს და ერთიანი ძალისხმევით შევძლებს საქართველოს განვითარების ახალ ეტაპზე გადავიყვანოთ. ჩვენ კი, რა თქმა უნდა, ბოლომდე რომ დავიხარჯოთ, უნდა მომსახუროთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს, მთელი გული, თავდადებით, რომ იტყვიან და მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ქვეყნისთვის. Unda shekvnat akhali samushao adgilebi, davzilot sigarebe, mshvidoba da ketidgeoba moutanot chuens khalks da ganvitareba da progressivno shevitanot qvela regionshi, qvela khalakshi da qvela munitsipalitetshi. Momodrono tselebi unda iqos mshvidobiani, stabiluri ganvitarebis da akhsheneblobis tselebi. Qvela zedi madloba gisurebt jamtelobas, bednierbas simshvides da zarmatebul akhal tsels. Didi madloba, gmertiqo chveni parveli. შეჩერება, იმიტომ რომ კაცებული ვარ და ამიტომ კიდევ ერთხელ ბოდიშს ვიხსენებ, ბოდიშს. მადლობა.